რამი კვარაცხელია ვარ, 8 წლის. გადაღების პერიოდში მე ძალიან მომეწონა, როდესაც მაგიდასთან ვისხედით და ყველას ერთად მესიჯი მოგვივიდა. მესიჯი არ მოგსვლია, ამიტომ ყველა მივიღეთ. მეც. და რა წერია? თქვენ სახელზე გზავნილია. ჩემთანაც. ჩემთანაც იგივეა. შემდეგ ტელეფონები რომ გადავდეთ და კითხვა რომ დავიწყეთ. ჩვენ როდესაც გარე გადაღებაზე გავედით, მე როლი მაშინ არ მქონდა, მაგრამ ვიყავი ოპერატორის თანაშემწე, ასისტენტი. ვაკონტროლებდი შტატივებს, ვიღებდი და შემცვლელი ვიყავი ოპერატორის. ძალიან სახალისო იყო. საგობებომ ზუსტად იცოდე რა გამოგვეგზავნა. მიმეგობროთ წიგნებთან.